ჟენევის საერთაშორისო მოლაპარაკებების 62-ე რაუნდის მოსამზადებელი შეხვედრა გაიმართა. ევროკავშირიდან, გაეროდან და ეუთოდან მოლაპარაკებების თანათავმჯდომარეებთან შეხვედრას ქართული მხრიდან საგარეო საქმეთა მინისტრის პირველი მოადგილე და ჟენევის საერთაშორისო მოლაპარაკებებში საქართველოს დელეგაციის ხელმძღვანელი ლაშა დარსალია ხელმძღვანელობდა. 62-ე რაუნდის მოსამზადებელ შეხვედრაზე ლევან გალობლიშვილი აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარის რანგში პირველად მონაწილეობდა. საუბარი შეეხო ჟენევის საერთაშორისო მოლაპარაკებების ეფექტიანი ფუნქციონირების მნიშვნელობას და ამ კონტექსტში აქცენტი გაკეთდა ჟენევის საერთაშორისო მოლაპარაკებების დღის წესრიგის მთავარი საკითხების რუსეთის მიერ ევროკავშირის შუამავლობით დადგენილი 2008 წლის 12 აგვისტოს ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმებით ნაკისრის საერთაშორისო ვალდებულებების შესრულებისა და იძულებით გადაადგილებულ პირთა და ლტოლვილთა უსაფრთხო და ღირსეული დაბრუნების მიმართულებით წინსვლის საჭიროებაზე. ასევე ხაზი გაესვა გალში ინციდენტების პრევენციისა და მათზე რეაგირების მექანიზმის ყოველგვარი წინაპირობების გარეშე აღდგენის და გალსა და ერგნეთში ხსენებული მექანიზმის რეგულარულად ფუძემდებლური პრინციპების შესაბამისად გამართვის მნიშვნელობას. ჟენევის საერთაშორისო მოლაპარაკებების 62-ე რაუნდი 2024 წლის 5-6 ნოემბერს არის დაგეგმილი. აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარე ლევან გალობლიშვილის ხელმძღვანელობით აფხაზეთის მთავრობის სხდომა გაიმართა. სხდომაზე მთავრობის თავმჯდომარემ ბიუჯეტის ხარჯვითი ნაწილის გამჭვირვალობის აუცილებლობაზე ისაუბრა, რაც დევნილი მოსახლეობის სოციალური მდგომარეობის გაუმჯობესებაზე უნდა აისახოს. ასევე ყურადღება გაამახვილა დროებით დევნილ მოსახლეობასთან აქტიური შეხვედრებისა და პირადი კომუნიკაციის აუცილებლობაზე. მთავრობის წევრებმა სხდომაზე მოისმინეს ინფორმაცია საქართველოს კონტროლირებად ტერიტორიაზე მდებარე აფხაზეთის საჯარო სკოლებსა და აფხაზეთის ჯანდაცვის სამინისტროს დაქვემდებარებაში ყოფ სამედიცინო დაწესებულებებში არსებული მდგომარეობის შესახებ. მინდა გთხოვოთ თითოეულ მინისტრს თქვენს უწყებებთან ერთად, რომ გახვიდეთ კომპაქტურად დასახლებულ ადგილებში, რათა შევისწავლოთ ჩვენი დევნილი მოსახლეობის პრობლემატიკა კიდევ უფრო სიღრმისეულად. ჩემთვის მნიშვნელოვანია და პრიორიტეტულია, რომ გაკონტროლდეს თითო თეთრი გახარჯული ბიუჯეტიდან თანხების ეფექტურად ხარჯვითი ნაწილი და რაც ყველაზე მთავარი არის, იქნეს პროცესის გამჭვირვალეობა უზრუნველყოფილი, რათა დევნილმა მოსახლეობამ იცოდეს თუ სად იხარჯება მათი თანხები, რა მიზნით იხარჯება ბიუჯეტის სახსრება, რომ კიდევ უფრო გამჭვირვალე იყოს ეს პროცესი. მთავრობის სხდომაზე მივიღეთ დავალებები, მათ შორის ჯანდაცვის მიმართულებით. საუბარია ჩვენთან არსებული პოლიკლინიკების განვითარებაზე, რებრენდინგზე, რომ ხარისხიანი და ეფექტური მომსახურება მივაწოდოთ ჩვენ დევნილ მოსახლეობას და ამ მხრივ უნდა გაკეთდეს ძირეული ცვლილებები ამ მიმართულებით. მთავრობის თავმჯდომარისაგან დღევანდელ სხდომაზე მივიღეთ დავალება ადგილზე შევისწავლოთ საკითხები, რაც აქვს დევნილ მოსახლეობას და ადგილობრივ ხელისუფლებასთან ერთად შევეცდებით ოპერატიულად გადავწყვეტოთ ყველა ის საკითხი, რაც აქვს მოსახლეობას. აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარის ლევან გალობლიშვილის მიერ მთავრობის სხდომაზე გაცემული დავალების შემდეგ მინისტრთა კაბინეტის წევრები დევნილი მოსახლეობების საჭიროებების გაცნობის მიზნით კომპაქტურად ჩასახლებულ ობიექტებში იმყოფებოდნენ. მინისტრთა კაბინეტის წევრები გუშინ ტექნიკური უნივერსიტეტის საერთო საცხოვრებელში განსახლებულ იძულებით გადაადგილებულ პირებს შეხვდნენ. შეხვედრის მიმდინარეობისას აფხაზეთის მთავრობის წევრებმა დაწვრილებით მოისმინეს დევნილების პრობლემები და საჭიროებები. დევნილებთან შეხვედრას მთავრობის წევრებთან ერთად ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს საბურთალოს რაიონის დელეგატი აკაკი ალადაშვილი ესწრებოდა. ბატონმა ლევანმა მთავრობის სხდომაზე კაცრად აგვისახა ის მიზნები, რაც ჩვენი შესასრულებელი არის. დავიწყეთ შეხვედრები, მინისტრები გადავნაწილდით სხვადასხვა ლოკაციებზე. არის სხვადასხვა სახის პრობლემები, იქ როგორც ტექნიკური პრობლემები, ასე იურიდიული პრობლემები. მოусმინეთ ამ ადამიანებს, ყველაფერს სადაც ჩვენ ჩავიწერეთ, შევთანხმდით შეხვედრებზე. ვაგრძელებთ ჩვენს დევნილ მოსახლეობასთან აქტიურ ჩართულობას და კამპანიას. ვცდილობთ, რომ მათი პრობლემები გავიზიაროთ, უზრუნველყოთ მათი პრობლემების გადაწყვეტა და მოგვარება. მიხარია, რომ ჩვენ ამ მიმართულებით ძალიან ბევრ წარმატებას მივახციეთ. ყველაფერს ღმერთის წყალობით აკეთებენ და კმაყოფილები კი ვართ და ესეც რასაც ვლაპარაკობთ, ესეც გაკეთდება.
აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის წევრების შეხვედრები დევნილ მოსახლეობასთან გრძელდება. აღნიშნული დავალება მინისტრთა კაბინეტმა ორშაბათს მთავრობის თავმჯდომარის ლევან გალობლიშვილისგან მიიღო. მორიგი შეხვედრა თბილისში, ბელიაშვილის ქუჩაზე, კომპაქტურ ჩასახლებაში გაიმართა, სადაც მინისტრებმა დელეგატებთან ერთად დევნილი მოსახლეობის საჭიროებების შესახებ ინფორმაციები მოისმინეს. მთავრობის წევრებმა დეტალურად გააცნეს სამინისტროში მოქმედი პროგრამები და სერვისები დროებით იძულებით გადაადგილებულ მოსახლეობას. შეხვედრას აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის წევრებთან ერთად დიდუბე-ჩუღურეთის რაიონის დელეგატი, პარლამენტის ვიცე-სპიკერი გიორგი ვოლსკი და პარლამენტის წევრი ირმა ზავრადაშვილი ესწრებოდნენ. მთავრობის ბოლოს ხდომაზე თავმჯდომარისგან მივიღეთ დავალებები, გავსულიყავით ხალხში, გაგვიგო ჩვენი დევნილი მოსახლეობის საჭიროებები, პრობლემატიკა, ადგილზე შეგვესწავლა, გავაცანით ჩვენი სერვისები, რომლის მიღებაც შეუძლიათ და რომელსაც ახორციელებს აფხაზეთის ჯანდაცვის სამინისტრო. ჩვენი მიზანია, რომ ერთობლივი ძალისხმევით, მაქსიმალურად მოკლე ვადებში გადავჭრათ ის პრობლემები, რაც გააჩნია ჩვენ დევნილ მოსახლეობას. გათვითცნობიერება ძალიან მაღალია ამ ხალხის. რეალურად კარგად აანალიზებენ რა სიტუაცია, რა გამოწვევებია, რა საფრთხეებია. შეკითხვები ძალიან ბევრია, მაგრამ სოციალური პროგრამები, რომელიც წარმოადგენა მთავრობამ, ამათვის ყველაფერი ცნობილია. არის გარკვეული გადაუდებელი პრობლემები, როგორც ყოველთვის. მე ვფიქრობ, რომ ეს საზოგადოება გაცილებით უფრო კარგად და სიღრმისეულად აანალიზებს შექმნილ ვითარებას, ვიდრე ზოგიერთი პოლიტიკური სუბიექტის წარმომადგენელი. გავაცანით ჩვენი პრობლემები, მათაც შემოგთავაზეს თავიანთი რისი გაკეთება შეძლებენ ჩვენთვის, ისე რომ ძალიან ბევრი რაღაცა კეთდება და კიდევ ბევრია გასაკეთებელი და იმედს ვიქონიებთ, რომ ძალიან ბევრს გააკეთებენ ჩვენთვის. აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარის ლევან გალობლიშვილისგან მიღებული დავალების თანახმად, მთავრობის განახლებული შემადგენლობა დევნილთა განსახლების ობიექტებში არსებული პრობლემების სიღრმისეულად შესწავლის მიზნით აქტიურ შეხვედრებს აგრძელებს. მინისტრები ამჯერად თბილისში, დირსის საცხოვრებელ კომპლექსში იმყოფებოდნენ. შეხვედრაზე მინისტრებმა შეკრებილ მოსახლეობას ყველა ის მოქმედი პროგრამები და სერვისები გააცნეს, რომლებიც დევნილთა მოთხოვნებზეა გაწერილი. ასევე მოინახულეს და მიიღეს ინფორმაციები დევნილი მოსახლეობის საჭიროებების შესახებ. შეხვედრას აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის წევრებთან ერთად ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოსთვის ისნის რაიონის დელეგატი ნიკა ელისაშვილი და ისნის რაიონის გამგეობის წევრები ესწრებოდნენ. აფხაზეთის ჯანდაცვის სამინისტრო ახორციელებს რამოდენიმე ათეულ სხვადასხვა სახის პროგრამებს, რომელიც მაქსიმალურად მორგებულია ჩვენი დევნილი მოსახლეობისთვის. შეხვედრაზე მივიტანეთ ინფორმაცია ჩვენ მოსახლეობამდე ამ პროგრამების შესახებ, ასევე მივიღეთ ინფორმაცია მათგან მათი საჭიროებების და პრობლემატიკის შესახებ. აფხაზეთის მთავრობის თავმჯდომარის ბატონ ლევან გალობლიშვილის დავალებით აფხაზეთის მთავრობის წევრები გავაგრძელებთ შეხვედრებს ჩვენს დევნილ მოსახლეობასთან. ეს იქნება რეგულარულად და აუცილებლად ყველა კომპაქტურ ჩასახლებამდე მივალთ და გავეცნობით ყველა სახის პრობლემებს. ვეცნობით დევნილების პრობლემებს, ძირითადი პრობლემა საცხოვრისთან არის ყველაფერი დაკავშირებული. მოგეხსენებათ ხა უძრავქონებას გარკვეული პრობლემატიკა ახლავს, შესასწავლია დოკუმენტები, ჩვენ შევიმუშავეთ იუსტიციის სამინისტროში ცხელი ხაზი, დავაგროვეთ ეს ბარათები, ცხელი სადაც არის მოცემული ტელეფონი, იქნება კვალიფიციური იურისტი, რომელიც გასცემს მათ პასუხს. თუ ეს ზეპირი გასაუბრება არ იქნება საკმარისი, მაშინ გადავალთ უკვე დოკუმენტების შესწავლის რეჟიმზე. ძალიან გულწრფელი და მნიშვნელოვანი შეხვედრა ჰქონდა ჩვენ დევნილ მოსახლეობასთან. კომუნიკაცია წლების განმავლობაში ჩვენ არაერთხელ ქონია მოსახლეობასთან და არაერთხელ დავხმარები ვართ ნებისმიერ საკითხში, რაც მათ მოუმართავთ ჩვენთვის. მოგეხსენებათ 3 წლის განმავლობაში წარმოვადგენდი ჩვენი რაიონის გამგეობას, ანუ გამგებელი ვიყავი ისნის რაიონში. შესაბამისად ამ მოსახლეობასთან ჩვენ ყოველდღიური კომუნიკაცია ჰქონდა, ყოველთვის გულთან ახლოს მოხვდა მათი პრობლემები და პრობლემატიკა. ყოველთვის საუბრობდით ამ საკითხებზე და მაქსიმალურად ვცდილობთ რომ მოგვეწესრიგებინა ის პრობლემები, რაც მათ დააწუხებთ. ვარ სოხუმიდან, მოვიდა ახალი მთავრობა აფხაზეთის გაგვეცნო სამოგვიდგინოთ თავით მინისტრები. ჩვენც ასევე გავაცანით ჩვენი პრობლემები, აუსახეთ რა გვჭირდება, რა დახმარებები გვინდა და დაგვიკვირდნენ რომ ყველანაირად დაგვეხმარებიან.
აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის მინისტრი ლაშა ქარდავა ჯანდაცვის სფეროს წარმომადგენლებს შეხვდა. შეხვედრის ფარგლებში მინისტრმა მომავალი წლის ბიუჯეტის გაზრდისა და პროგრამების გაფართოების საკითხებზე ისაუბრა. ყურადღება გაამახვილა სამინისტროს საქმიანობის პრიორიტეტულ მიმართულებებზე, არსებულ საჭიროებებსა და მოქალაქეთა მომსახურების ხარისხის გაუმჯობესებაზე. მიმდინარე წლის მონაცემებით აფხაზეთის მთავრობის მხარდაჭერით ჯანდაცვის სამინისტრო დროებით დევნილ მოსახლეობას 100-მდე სამედიცინო სერვისს თავაზობს. მიმდინარე წელს სამინისტრომ მნიშვნელოვნად გააფართოვა პროგრამები, რომლის ფარგლებშიც ჩვენი დროებით დევნილი მოსახლეობა 100-მდე სამედიცინო სერვისს მიიღებს. მომავალი წლისთვის ბიუჯეტის დასთან ერთად იგეგმება ახალი პროგრამების დანერგვა და არსებული პროგრამების გაუმჯობესება. ამ საკითხებს ეხებოდა დღეს ჩემი და სამედიცინო საზოგადოების შეხვედრა. საკმაოდ ნაყოფიერი შეხვედრა შედგა მინისტრის მხრიდან. მან გაიზიარა თითოეული ჩვენი თანამშრომლის, მენეჯერის ხედვები, პოზიციები. თითოეული პროგრამა, თითოეული ხედვა მისი მიემართება ჩვენი ბენეფიციარები, ჩვენი პოლიკლინიკების აღმშენებლობისკენ და უკეთესი სერვისებისაკენ. ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის საერთაშორისო ექსპერტებმა აფხაზეთის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის მინისტრთან ლაშა ქარდავასთან სამუშაო შეხვედრა გამართეს. შეხვედრაზე საერთაშორისო ექსპერტებმა დაავადებათა კონტროლისა და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ეროვნული ცენტრის წარმომადგენლებთან ერთად საქართველოსთვის მალარიისაგან თავისუფალი ქვეყნის სერტიფიცირების სტატისტიკის მინიჭების საკითხებთან დაკავშირებით ისაუბრეს. ყურადღება გამახვილდა ამ მიმართულებით ოკუპირებულ აფხაზეთში არსებულ ვითარებაზე და პროცესში საერთაშორისო პრაქტიკის გამოყენების მნიშვნელობაზე. მიმდინარე თვეს დაგეგმილია ჯამნოს მისია, რომელიც საბოლოო შეფასებას ჩაატარებს. ექსპერტების მიერ დადებითი შეფასების შემთხვევაში საქართველოს მალარიისგან თავისუფალი ქვეყნის სტატუსს მიიღებს. გაცნობიტი ხასიათის შეხვედრა გაიმართა ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის წარმომადგენლებთან, სადაც ვისაუბრეთ აფხაზეთის ტერიტორიაზე ადგილობრივი მალარიის გავრცელების საკითხებთან დაკავშირებით. ვიმედოვნებთ, რომ ერთობლივი საქმიანობა აქტიურად გაგრძელდება, რადგან ჩვენ ჭირდება საერთაშორისო გამოცდილება აფხაზეთის ტერიტორიაზე მცხოვრები მოსახლეობისთვის, მათი ჯანმრთელი და უსაფრთხო გარემოს უზრუნველსაყოფად. ჩვენ ყავს მისიაზე ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის დამოუკიდებელი ექსპერტები ჩამოსულები საქართველოში, რომლებიც აფასებენ ამ მდგომარეობას მალარიასთან მიმართებაში. დავდივართ სხვადასხვა რეგიონში, სხვადასხვა სამსახურებში, სამინისტროებში, მათგან იღებენ ინფორმაციას, რა მდგომარეობა გვაქვს მალარიასთან დაკავშირებით, რამდენად ვართ მზად ქვეყანა მთლიანად, რომ მივიღოთ ეს სტატუსი და ეს ჩვენი ქვეყნისთვის არის საკმაოდ მნიშვნელოვანი ვიზიტები. აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის განათლებისა და კულტურის მინისტრი დავით მორგოშია აფხაზეთის საჯარო სკოლების დირექტორებს და პედაგოგებს შეხვდა. შეხვედრაზე დირექტორებმა სკოლების მიღწევებსა და მოსწავლეებისა და კურსდამთავრებულების წარმატებებზე ისაუბრეს. ყურადღება გამახვილდა ხარისხიანი განათლების მისაღებად აუცილებელ საჭიროებებზე, ინფრასტრუქტურულ, საგანმანათლებლო და სასწავლო პროცესში არსებულ გამოწვევებზე. შეხვედრაზე აღინიშნა, რომ აფხაზეთის განათლებისა და კულტურის სამინისტროს ძალისხმევითა და დონორების დაფინანსებით ზუგდიდისა და ჩხოროწყუს მუნიციპალიტეტებში განთავსებულ აფხაზეთის ნომერ 10 და ნომერ 11 საჯარო სკოლებს თანამედროვე სტანდარტების შესაბამისი ახალი შენობები ექნებათ. შეხვედრა სამინისტროს თანამშრომლები და თბილისისა და საქართველოს სხვა რეგიონებში განთავსებული 13-ვე საჯარო სკოლის დირექტორები და პედაგოგები ესწრებოდნენ. გამომართეთ შეხვედრა საკმაოდ ნაყოფიერი ჩვენს კონტროლირებად ტერიტორიაზე არსებული აფხაზეთის ყველა სკოლის წარმომადგენელთან, კონკრეტულად დირექტორებთან და პედაგოგებთან. პირველ რიგში მინდა მადლობა გადავუხადო მათ ესეთი თბილი შეხვედრისთვის. არსებულ შეხვედრაზე დავსახეთ ის ძირითადი მიმართულებები, რომელიც საჭიროებენ სწრაფ რეაგირებას, ძირითადად ეხება ინფრასტრუქტურას. ჩვენ შევხვდით ახალდანიშნულ მინისტრს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი დირექტორებისთვის, რადგან გვაქვს უამრავი მიღწევა სკოლაში, თუმცა რა თქმა უნდა არსებობს ინფრასტრუქტურა თუ სხვადასხვა ტიპის პრობლემები, რომელსაც ჯერ კიდევ სამუშაოა. ვიმედოვნებთ, დიდი იმედებით ვართ განწყობილი, რომ ყველა ეს მცირე პრობლემა, რაც აქამდე იყო, მოგვარდება. ვისაუბრეთ ძალიან ბევრ აქტუალურ საკითხზე, ვისაუბრეთ იმ მიღწევებზე, რომლებიც თითოეულ სკოლას ჰქონდა, გარდა ამისა, წამოვაყენეთ გარკვეული პრობლემები, რომლებზეც სამომავლოდ გეგმებიც დაისახა.
აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის განათლებისა და კულტურის მინისტრმა დავით მორგოშიამ მორიგი გაცნობიტი ხასიათის შეხვედრა აფხაზეთის შემოქმედებით კოლექტივებთან გამართა. შეხვედრაზე კულტურის სფეროს წარმომადგენლება საკუთარ შემოქმედებით საქმიანობაზე, სამომავლო გეგმებსა და აფხაზეთის კულტურის განვითარებისთვის აუცილებელ საჭიროებებზე ისაუბრეს. ასევე ყურადღება გამახვილდა ახალი პროექტების დაფინანსებაზე, ახალგაზრდების ხელშეწყობის აუცილებლობასა და სხვა პრიორიტეტულ საკითხებზე. გაცნობიტი ხასიათის შეხვედრა სამინისტროს თანამშრომლები და კულტურის სფეროს წარმომადგენლები ესწრებოდნენ. ბატონი დავითი გაეცნო ჩვენ ხელოვან ადამიანებს, ეს ერთგვარი სტიმულია ჩვენთვის და იმედია, რომ უფრო მეტი ყურადღება გვექნება, უფრო მეტი ესე იგი საშუალება გვექნება წარმოვაჩინოთ ჩვენი ღირსეული აფხაზეთელი პოეტები, მწერლები, მხატვრები და ხელოვანი ადამიანები. მინდოდა აუცილებლად გამეცნო ბატონი დავითი კულტურის ახალი მინისტრი, იმიტომ რომ ჩვენს პროექტს, რომელიც კარგი ხანია დაგეგმილი გვაქვს, თავის დროზე დაფინანსება ვერ მოწესრიგდა და ამიტომ დღეს არის უკვე გზები დაფინანსების. პროექტი ითვალისწინებს სოხუმიდან შემოქმედებითი წარმომადგენლობის ჩამოყვანას. აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის განათლებისა და კულტურის მინისტრმა დავით მორგოშიამ აფხაზეთის სპორტული ფედერაციების, სპორტული აკადემიების, აფხაზეთის კულტურის, სპორტის და ახალგაზრდულ საქმეთა სააგენტოს ხელმძღვანელებთან, დამსახურებულ სპორტსმენებთან და მწვრთნელებთან გაცნობიტი ხასიათის შეხვედრა გამართა. შეხვედრაზე ფედერაციების და კლუბების წარმომადგენლებმა საკუთარ საქმიანობასა და სპორტულ მიღწევებზე ისაუბრეს. ასევე სპორტული ინფრასტრუქტურის გაუმჯობესებაზე, შესაბამისი ინვენტარის საჭიროებაზე და საერთაშორისო ასპარეზობებში მონაწილეობისთვის დაფინანსების მოპოვებაზე. შეხვედრა სამინისტროს თანამშრომლები და აფხაზეთის სპორტული საზოგადოების წარმომადგენლები ესწრებოდნენ. გაიმართა შეხვედრა აფხაზეთის სახელით მოასპარეზეს სხვადასხვა სპორტის სახეობის წარმომადგენლებთან. პირველ რიგში იყო ეს გაცნობიტი ხასიათის შეხვედრა, ვისაუბრეთ არსებულ პრობლემატიკაზე და მათი გადაჭრის გზებზე. რა თქმა უნდა, გათვალისწინებული იქნება ზრდა თანხების, რათა თითოეულმა კლუბმა მიიღოს საჭირო სახსრები. ჩვენ წლებია ვმუშაობთ სამინისტროსთან, წლებია ვაკეთებთ ჩვენს საკეთებელს, ვახცევთ რაღაც შედეგებს, საკითხების გადასაწყვეტად კიდევ და კიდევ აუცილებელია ხალხთან ურთიერთობა, როგორც დღეს, როგორც დაიწყო პირველი შეხვედრით და იმედია ასევე გაგრძელდება. ძირითადი პრობლემა რაც არის ბიუჯეტი, არ აქვს საკმარისი ბიუჯეტი, რომ გუნდმა მიიღოს სრულყოფილად ეროვნულ ჩემპიონატში მონაწილეობა, ასევე საზღვარგარეთი ასპარეზოს. ამისთვის ესეთი შეხვედრები ძალიან კარგია და ხელშეუწყობს მომავალი თანამშრომლობისთვის გამოგვადგება. 11 ოქტომბერს იუსტიციისა და სამოქალაქო ინტეგრაციის საკითხებში აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მინისტრის აპარატის ორგანიზებით იუსტიციის პროფესიული დღე აღინიშნა. ღონისძიებაზე მომხსენებლებმა ხაზი გაუსვეს აფხაზეთელი იურისტების ღვაწლს სამართლებრივი უსაფრთხოებისა და ადამიანის უფლებების დაცვის მიმართულებით. განსაკუთრებით აფხაზეთის ომსა და ომის შემდგომ პერიოდში საზეიმო მიღებაზე აფხაზეთელი ღვაწლმოსილი იურისტები მათ მიერ გაწეული სამუშაოსთვის მადლობის სიგელებითა და საჩუქრებით დაჯილდოვდნენ. ღონისძიებას აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლესი საბჭოსა და მთავრობის წევრები სამართლის სფეროს წარმომადგენლები ესწრებოდნენ. მთავრობამ გაიხსენა ყველა ის ადამიანი, ვისაც განსაკუთრებული წვლილი მიუძღვის ამ სფეროში. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. იმიტომ რომ იუსტიცია იმ ადამიანების გარეშე ხომ არ არსებობს, არა, არიან ადამიანები, რომლებსაც ამ სფეროში აქვთ ძალიან დიდი როლი ნათამაშები და თუ ეს იუსტიციის სისტემა აფხაზეთში დღეს ძალიან მაღალ დონეზეა, არის ამ ადამიანების დამსახურება. ამიტომ ჩვენ მივესალმებით იმას, რომ ამ ადამიანებს დღეს სათანადო პატივი მივაგეთ, ყველას მადლობა უთხარით მათი ღვაწლისთვის. იუსტიციისა და სამოქალაქო ინტეგრაციის სამინისტროს ინიციატივით ჩაეყარა დღეს საფუძველი ყოველწლიურ ღონისძიებას, რომლითაც ვაჯილდოვებთ ღვაწლმოსილ იურისტებს, რომლებიც თავის საქმიანობას ახორციელებდნენ 1992-93 წლებში საომარი მოქმედებების დროს და შემდგომ ჩვენ დევნილობის პერიოდში. აღნიშნული ინიციატივა მხარდაჭერილია ჩვენი თავმჯდომარის ლევან გალობლიშვილის მიერ და ეს ღონისძიება ჩატარდება ყოველწლიურად. მიმაჩნია, რომ ეს ჯილდო, რომელიც დღეს მე გადმომეცა, ეკუთვნის მთლიანად მართლმსაჯულებას,
რამე თუ აფხაზეთის მართლმსაჯულება განსაკუთრებული როლი მიუძღვის საზოგადოებაში, აფხაზეთის საზოგადოებაში და ეს მსოფლიო პრაქტიკაში უპრეცედენტო მოვლენაა, როდესაც ტერიტორიის უმისოდ მართლმსაჯულებას თავისი იურისდიქცია გააჩნია. მე ვფიქრობ, რომ მან დიდად შეუწყო ხელი საზოგადოების დევნილი მოსახლეობის ინტერესების დაცვას და დღემდე ის ღირსეულად ასრულებს. აფხაზეთი ისტორია და თანამედროვეობა. ასე ეწოდებოდა ორდღიან სამეცნიერო კონფერენციას, რომელიც საქართველოს საპატრიარქოში გაიმართა. ღონისძიება უწმინდესისა და უნიტარესის სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის, მცხეთა-თბილისის მთავარეპისკოპოსის და ბიჭვინთისა და ცხუმ-აფხაზეთის მიტროპოლიტის ილია მეორეს ლუცხვა კურთხევით ჩატარდა. სამეცნიერო კონფერენციის მონაწილეებს მისასალმებელი სიტყვით მიმართა საპატრიარქოს ტახტის მოსაყდრემ, სენაკისა და ჩხოროწყუს მიტროპოლიტმა შიო. სამღვდელოების წარმომადგენლებმა, ისტორიკოსებმა და ანალიტიკოსებმა აფხაზეთის ისტორიასთან და თანამედროვე გამოწვევებთან დაკავშირებულ საკითხებზე მოხსენებები წარადგინეს და თემებთან დაკავშირებით ერთმანეთს საკუთარი მოსაზრებები გაუზიარეს. საქართველოს საპატრიარქოში გამართულ სამეცნიერო კონფერენციას აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარე ჯემალ გამახარია, აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის იძულებით გადაადგილებულ პირთა მინისტრი დავით ფაცეცია, აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის განათლებისა და კულტურის მინისტრი დავით მორგოშია და იუსტიციისა და სამოქალაქო ინტეგრაციის საკითხებში აფხაზეთის მინისტრ გიორგი ძიგუა ესწრებოდნენ. ჩვენ წარმოვადგენთ მოხსენებას აი ესეთი ცნობილი პოლიტიკური და სახელმწიფო მოღვაწის, როგორიც იყო აკაკი ჩხენკელი, მისი მამა, სასულიერო პირი, სამურზაყანოს თავარხუცესი, ბლაგოჩინი ეგრეთ წოდებული, მამაშვილი ამ შემთხვევაში ეწეოდა ძალიან აქტიურ საქმიანობას სამურზაყანოში, რომელიც მიმართული იყო რუსული ასიმილატორული პოლიტიკის წინააღმდეგ. დღეს ზუსტად იგივე პრობლემები გვაქვს ჩვენ გალის რაიონში, რაც მე-19-მე-20 საუკუნეების მიჯნაზე არსებობდა მაშინდელ სამურზაყანოში. ამიტომ რა თქმა უნდა საინტერესო იქნება ალბათ მსმენელებისთვის, კონფერენციის მონაწილეებისთვის აი გავაშუქოთ რა მიზნები ამოძრავებდა იმპერიას მაშინ აი მთელი ერთი საუკუნის წინ და რა გვაქვს დღეს. პირადად ჩემი მოხსენების თემა არის ის საკითხი, რომელიც ასე მნიშვნელოვანია დღეს, ეს არის საქართველოს ეკლესიის თლიანობის დარღვევის მცდელობა. თქვენ მოგეხსენებათ, რომ როგორც სახელმწიფოს ეკლესიასაც აქვს თავისი საზღვრები, რომელიც არის აღიარებული საერთაშორისოდ. ჩვენი ეკლესიის საზღვრები არის ვრცელი და რა თქმა უნდა მოიცავს ამჟამინდელ აფხაზეთს, ასევე რა თქმა უნდა მოიცავს ეგრეთ წოდებულ სამხრეთ ოსეთს და მთელ საქართველოს მიწა-წყალს. აფხაზეთის დე-ფაქტო პარლამენტში განიხილეს ეგრეთ წოდებული შეთანხმება რუსეთის იურიდიული პირების მიერ აფხაზეთის ტერიტორიაზე საინვესტიციო პროექტების განხორციელების შესახებ. ეგრეთ წოდებული შეთანხმება გულისხმობს რუსი ინვესტორებისთვის 25 წლის განმავლობაში საგადასახადო შეღავათების, ასევე სხვა პრეფერენციების დაწესებას. დე-ფაქტო საპარლამენტო განხილვაში მონაწილეობა მიიღო აფხაზეთის ეგრეთ წოდებულმა პრეზიდენტმა ასლან ბჟანიამ. როგორც აფხაზური პრესა წერს, ინიციატივას ბანკების საზოგადოება, ადგილობრივი მეწარმეები, რიგი პოლიტიკოსები და საზოგადოებრივი მოღვაწეები ეწინააღმდეგებიან. ისინი მიიჩნევენ, რომ ინვესტიციების შესახებ ეგრეთ წოდებული კანონი აპარტამენტების გაყიდვის დაშვების შენიღბული ფორმაა. ქართველი ექსპერტები თვლიან, რომ ეს შეთანხმება კიდევ ერთხელ ადასტურებს რუსეთის წნეხს ოკუპირებულ აფხაზეთზე, რაც მსგავსი ეგრეთ წოდებული კანონების დაჩქარებული წესით განხილვაში გამოიხატება. ეს გადაწყვეტილება მიბმულია სწორედ აი აპარტოტელების თემას, თუმცა დღეს უკვე ვხედავთ, რომ აფხაზური საზოგადოების და პოლიტიკური ელიტის მედეგობა რუსეთის ფედერაციის მხრიდან წამოსული სურვილების მიმართ ბევრად შემცირდა და ეს წინააღმდეგობა შენელდა გამომდინარე იმ გადაწყვეტილებებიდან, რომელიც აფხაზეთის დაფინანსებასთან დაკავშირებით მიიღო რუსეთის ფედერაციამ. გვახსოვს ჩვენ რომ დაახლოებით ვენახევრის წინ შეწყდა დაფინანსება აფხაზეთის ბიუჯეტისა და ამან სერიოზული პრობლემები გამოიწვია და კიდევ უფრო სერიოზულის გამოწვევა შეეძლო და ამიტომაც აფხაზეთის
დე-ფაქტო ხელისუფლების თანამდებობის პირები ერთმანეთს ასწრებდნენ იმის დასადასტურებლად, რომ აფხაზეთი და რუსეთის ფედერაცია სტრატეგიული პარტნიორები და მეგობრები არიან და ყველა გადაწყვეტილება აფხაზეთში მიღებული უნდა იქნას იმ ინტერესების გათვალისწინებით, რომელიც აქვს რუსეთის ფედერაციას, ერთადერთ და მთავარ სტრატეგიულ პარტნიორს აფხაზეთის რესპუბლიკისა. ეს შეთანხმება არის გაგრძელება რუსეთის წნეხის. ჩვენ ვიხილეთ შეხვედრა შამბას და ლავროვის შეხვედრა, სადაც ლავროვმა მოითხოვა, რომ დააჩქარებინა სხვა კანონების მიღება და შამბა მას აღუქვა, რომ ეს ყველაფერი დაჩქარდებოდა. ასევე ვიხილეთ ზატულინის ვიზიტი ოკუპირებულ აფხაზეთში, სადაც ის შეხვდა მარიონეტულ რეჟიმის წარმომადგენლებს და ასევე ეგრეთ წოდებულ ოპოზიციას. აქედან გამომდინარე, ასე ვთქვათ, ხდება სრულად ამოქმედა რუსეთის ასე ვთქვათ ზეწოლა და ანექსიური პოლიტიკა და მხოლოდ მიუხედავად ადგილობრივი წინააღმდეგობისა, ასე ვთქვათ, იღებენ ამ კანონებს და მოსალოდნელი არის, რომ უახლოეს მომავალში ეგრეთ წოდებულ აპარტამენტის კანონებს და სხვა რაც არის დარჩენილი, ასე ვთქვათ, მიიღებენ ოკუპირებულ აფხაზეთში.